მაღალმთიანი მუნიციპალიტეტებისთვის შეძენილი სპორტული ინვენტარისა და ეკიპირების გადაცემა გრძელდება. პროექტს სპორტის სამინისტრო ახორციელებს. ამჯერად ინვენტარი და ეკიპირება ქედის, შუახევისა და ხულოს მუნიციპალიტეტებმა მიიღეს. სამინისტროს ინფორმაციით, სპორტულ ინვენტარს არამარტო სპორტული ორგანიზაციების აღსაზრდელები, არამედ საჭიროების შემთხვევაში ასაკობრივი და ეროვნული ნაკრებების წევრებიც გამოიყენებენ. მაღალმთიან აჭარაში შეინიშნება ძალიან მაღალი აქტივობა სპორტული მიმართულებით, მატერიალური ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება რა თქმა უნდა ხელშეუწყობს სპორტის მიმართულებით წარმატებას. ჩვენ უკვე 24 მუნიციპალიტეტს გადავეცით 8000 ერთეული სპორტული ინვენტარი და ეკიპირება, რაც ცალსახად ძალიან დიდი მხარდაჭერა სპორტის განვითარებისა და პოპულარიზაციის მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი მხარდაჭერა ხულოს მუნიციპალიტეტში, როგორც ახალგაზრდების, ასევე სპორტსმენებისათვის. მოგესწრებათ, მუნიციპალიტეტში ყავს სპორტსმენები, პრობლემაც როგორც ევროპის, ასევე მსოფლიოს და სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებულები და ჯილდოს მფლობელები არიან. მომავალშიც გაგრძელდება ესეთი მხარდაჭერა აქ აღნიშნულ აქტივებზე, თუნდაც სპორტული ინვენტარის ხელშეწყობით. რამე თუ ეს მოტივაციას მიცემს მომავალში ახალგაზრდებს, ჩვენ სპორტსმენებს, იშრომონ მეტად, ჩაერთონ სხვადასხვა სპორტულ ორგანიზაციებში და გაუქმონ სახელი როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენს ქვეყანას.